კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, ახმეტის მაჟორიტარმა დეპუტატმა პეტრე ცისკარიშვილმა 13 ივლისს სოფელ ზემო ალვანის სკოლის მასწავლებლებსა და რამდენიმე საჯარო მოხელეს ნაფარეულში რესტორან ხვინის სახლში უმასპინძლა. რესტორანში იმყოფებოდნენ პეტრე ცისკარიშვილი, მისი თანაშემწე დავით ცისკარიშვილი, ახმეტის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი, სოფელ ზემო ალვანის მაჟორიტარ დეპუტატი ბესიკ ყიზილაშვილი, ზემო ალვანის საჯარო სკოლის დირექტორი ბაგრატ ქადაგიწე და ზემო ალვანის საჯარო სკოლის პედაგოგების 30-მდე ადამიანი. სტუმრები რესტორანში დავით ცისკარიშვილმა მიიწვია კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, რესტორანში კეიფი ქვიან ღამემდე გაგრძელდა. დარწმუნებული ხარ? ყველა სკოლის დირექტორი აქ არის? ვერ ადგენა რომ იღებს ვარ. რომელი სკოლის დირექტორი ხართ თქვენ? კერნის. რომელი სკოლის? რატო იმალებით? მოიხედეთ აქეთ თუ შეიძლება. გავიგე რა. არა, მერე გელა, გელა, ვალი მომისვა, გელა. თქვენ დაპატიჟე? ვასაც მე დაპატიჟე.